როგორ დავამატოთ ოფისი OctionGate-ში? გადადით განყოფილებაში პარამეტრები. აქ იქმნება ოფისების სტრუქტურა და იწყობა პასუხისმგებელი პირების იერარქია. რა უნდა გავაკეთოთ? გახსენით განყოფილება ოფისები. დააჭირეთ ოფისის შექმნას, მოიფიქრეთ სახელი, მაგალითად მთავარი ოფისი და შეინახეთ. გადადით უფრო ქვემოთ განყოფილებაში თანამშრომლები. დააჭირეთ თანამშრომლის დამატებას და შექმენით როლი სუპერვაიზერი. ეს არის კონკრეტული ოფისის ან ფილიალის მენეჯერი, რომელიც ხედავს თავისი ოფისის ყველა ოპერატორსა და მათ საბბიდერებს. შემდეგ შექმენით როლი ოპერატორი. ეს არის კონკრეტული საბბიდერების მენეჯერი. ის ხედავს მხოლოდ თავის კლიენტებს. მზადაა. ეხლა გადადით ჩანარჩზე მომხმარებლები და გახსენით თანამშრომლის ბარათი. ბლოკში ოფისები და თანამშრომლები მიამაგრეთ თანამშრომელი საჭირო ოფისს და მენეჯერს. შეინახეთ და გაიმეორეთ ეს მოქმედება ყველა დამატებული მომხმარებლისთვის. შესანიშნავია. შექმნილია პირველი ოფისი, ხოლო გუნდი მიბმულია პასუხისმგებელ მენეჯერებთან. ეხლა იმავე პრინციპით შეგიძლიათ მარტივად დააკავშიროთ ყველა კლიენტი, მათი თანამშრომლები, ასევე უსაფრთხოდ გააფართოვოთ ბიზნესი OctionGate-ის მეშვეობით.